ესენი არის ჭუჭის მანქანის ბალიშები, რომელიც ძალიან ძვირი ღირს. აი ხა ის ნახეთ. 15 ცალიანი ღირდა 48 ლარამდე, ბოდიშით ეხლა 25 ლარი. არის შედარებით ბიუჯეტური, მაგალითად ეს არ ვიცი ერთ 500 და არის ვეირის ბალიშებიც, რომელიც 25 ლარი ღირს. ეს 22 ცალია. მაგრამ ფინიში ღირს ძალიან ძვირი აქ საქართველოში. აი ფასებს ხედავთ თქვენ თვითონ. ასევე ძალიან ძვირი ღირს აი ეს ჭრაჭუნა ქაღალდები, როგორ ვთქვა, საცხობი ქაღალდები და ასევე აი ეს თეთრი გადასაკრავებიც. ნუ ბავშვების რაღაცები რო უაზროდ ძვირია, ეს უჩემოდაც იცით. ეხლა ვნახავ ჭუჭის არ იცი ხის საშუალება მინდა. ფასებს ხედავთ რა ფასები აქვს ბავშვის რაღაცეებს. ერთი კორზი კატასტროფა არის ფასები, არ ვიცი. ხელოვნური ზომოდ გაძვირდა. არ ვიცი, ძალიან ძვირია. ნახეთ, აი ეს დოლარი ღირს, დოლარი და რაღაც ცენტები იქ. 95 ეს რაღაცა. ეს არის გერბერი კანადური. ასევე ძალიან ძვირია საფენები. ეს მუქამბები ეს აქ ეხლა ფასი დაკლება 5. სველი სალფეტკები, ნახეთ რა ფასებია ერთ ცალს. ნუ ძალიან ძვირია, თქვენ თვითონ ხედავთ. ამას ვყიდულობ ხოლმე ეს სამ ცალს და ერთად სამას წავიღებ. ჩვეულებრივ თან ფასდაკლება. ჭურჭლის სარეცხი საშუალებები ბავშვის. ეს არის ორგანიკი რაღაცეები არის. ნახებთ ბავშვის შამპუნების ფასებს, ზეთები, ეს ფერეროს ფასი, ფასდაკლება მალაის მარილი, ეს კუსკუსი, ეს.